ხშირ შემთხვევაში ნებისმიერი ქალისთვის ოჯახის შექმნის დროს დიდი მნიშვნელობა ინიჭება თუ როგორ მიიღებს მას მეორე ნახევრის დედა. მოგეხსენებათ, რამდენად განვითარებულია საქართველოში რძალ დედამთილის ინსტიტუტი. ამიტომაც საინტერესოა სხვადასხვა ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებული ადამიანები. როგორი დედამთილები არიან? აღმოჩნდა, რომ ვერძი ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებული დედამთილი საკმაოდ რთული ხასიათისაა, რადგან ეს ზოდიაქოს ნიშანი საკმაოდ მკაცრია. რთული ასეთ ადამიანთან ერთ ჭერქვეშ ცხოვრება. კარგია, თუ მასთან იმეგობრებთ, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში კონფლიქტი გარდაუვალია. მის შენიშვნას ყოველთვის უნდა უპასუხოთ იუმორით ან სიმშვიდით. მას კონკურენტები არ უყვარს, ამიტომაც არ გაუწიოთ კონკურენცია სამზარეულოში ან თუნდაც საყვარელი ადამიანის სიყვარულში. რაც შეეხება კუროს ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებულ ადამიანს, ისინი საკმაოდ მშვიდები არიან. მისი ძალიან ახლობელი არ ახარ პირველ ეტაპზე შეიძლება იყოს ძალიან სიტყვაზუნწი და სულ რამოდენიმე სიტყვით შემოიფარგლო შესაძლებელი არ არიან ინწყლიანები კუროს ნიშნით დაბადებული ქალები ძირითად შემთხვევაში. ეს არის ადამიანი, რომელიც იდეალურად უძღვება ოჯახს, არის ანარჩობლებრივი კულინარიულის სახლს, შესაძლებელია მცენარეები უყვარდეს, ბაღი ქონდეს მაგალითად. და ერთადერთი რაც თქვენ მოგეთხოვებათ არის ის, რომ არ შეიტანოთ მის ოჯახში ქაოსი. და ასევე დედამთილ კუროს ძალიან არ მოიწონება ძალი, რომელიც არის ძალიან ფლანგველი და უყაირათო ფულთან იმართებაში, იმიტომ რომ კურო არის ძალიან პრაგმატული, როცა საქმე ეხება ფულს, მას არ უყვარს უთავბოლო ფლანგველი ადამიანები. რაც შეეხება ტყუპებს, ერთადერთი რაც ტყუპის ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებული ადამიანის რძალს მოეთხოვება, საუბრის მიმართ დიდი სიყვარულია. შესაძლებელია ტყუპმა დედამთილმა შენიშვნა საკმაოდ პირდაპირ და უტაქტოდ მოგცეთ, თუმცა უნდა იცოდეთ, რომ მას ცუდი განზრახვა არ ამოძრავებს. კირჩხიბი ვერძის მსგავსად საკმაოდ რთული დედამთილია. ის შვილებს აღმერთებს. თუ თქვენ არ ზრუნავთ თქვენს მეორე ნახევარზე, შესაძლებელია ეს გაბრაზების საბაბი გახდეს. ლომის ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებული ადამიანი კი ძირითადად კარიერისტია. ის არის კარიერით დაკავებული, აქვს რაღაც საკუთარი საქმე, ის ხშირ შემთხვევაში იქნება ძალიან ისეთი ავტორიტეტული ფიგურა. თუ მას არ აქვს საკუთარი პროფესია, ნათესავებში მაინც იქნება აუცილებლად ავტორიტეტი და ყოველსაკითხავი ადამიანი, ამიტომ დასანახად, ხმების დასანახად ის ყოველთვის შეინარჩუნებს თქვენთან კარგ ურთიერთობას. მაგრამ თუ კი თქვენ მას შესაბამისი პატივისცემით არ მოეპყრობით და გარკვეული მოწიწებით არ მოეპყრობით, ამ შემთხვევაში შესაძლებელია თქვენ შორის ბზარი გაჩნდეს და ერთ ძალიან ესეთ მარტივ ეშმაკობას გასწავლით, თუ კი თქვენი დედამთილი არის ლომის ზოდიაქოს ნიშნით დაბადებული, ხშირად ჩეკეთ. ქალწულის ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებულ ქალს ძლიერი სითბოს გამოხატვა არ შეუძლია. ამიტომაც შესაძლოა თქვენს მეორე ნახევარს ბავშვობაში სითბო აკლდა. ამიტომაც ეს ყველაფერი თქვენ უნდა ანაზღაუროთ. ის საკმაოდ პერფექციონისტია. ამიტომაც თუ ქაოსური ადამიანი ხართ, ეს თქვენს შორის კონფლიქტის საგანი გახდება. სასწორის ნიშნის ქვეშ დაბადებული ადამიანი კი ესთეტიკის სიყვარულით გამოირჩევა. საკმაოდ ამბიციურიცაა და კარგად შეუძლია დიპლომატიით მთელი ოჯახის მართვა. ის თქვენთან კონფლიქტში ღიად არასოდეს შემოვა, თუმცა კარგად შეუძლია ცივი ომის წარმოება. მორიელის ნიშნის ქვეშ დაბადებული დედამთილი კი თავისი ბუნების გამომჟღავნებას არ ერიდება. ისეთი დაბადებული დედამთილი არის ძალიან რთული. მასთან ურთიერთობაში დაჭირდება თავისუფლად მიდგომა, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელიც კარგსაც ძალიან კარგად ხედავს და ცუდსაც ძალიან კარგად ხედავს. მას აქვს საოცრად კარგი ინტუიცია, ვერ მოატყუებს. და ჩემი მთავარი რჩევა იქნება დაიცოთ მასთან გარკვეული, ასე ვთქვათ, დისტანცია, არ ძალიან ახლოს მოუშვათ და არ თქვენ არ შეეცადოთ ზედმეტად მის პირად სივრცეში შეღწევას და სულში ხელების ფათურს. მშვილდოსნის ნიშნით დაბადებული ადამიანის სტატისტიკის მიხედვით საუკეთესო დედამთილია. მას კარგად შეუძლია თქვენთან მეგობრობა და რძლის მიმართ საკმაოდ კეთილგანწყობილია. თხის რქის ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებულ ადამიანს ტრადიციები უყვარს. თუ თქვენ ვერ ეგუებით ტრადიციებს, შესაძლოა ხშირი კონფლიქტი გქონდეთ მასთან. აუცილებელია წარმოადგენდეთ გარკვეულ ავტორიტეტს, თუნდაც თქვენს პროფესიაში. მერწყულის ზოდიაქოს ნიშნით დაბადებული ადამიანიც მშვილდოსნის მსგავსად მეგობრულია.
მერწყული ძალიან მეგობრულია ზოგადად თავის ბუნებით, ის არის ასევე ძალიან ჰუმანური და თავისუფლების მოყვარული. ის არაც ჩაერევა თქვენ ცხოვრებაში, თქვენ და თქვენი მეუღლის ცხოვრებაში, იმიტომ რომ მას ვკითხეთ ჯერ არა, ყველა ადამიანს აქვს უფლება მოიქცეს ისე როგორ თვითონ ჩათვლის საჭიროდ. მერწყული სიშნე დაბადებულ დედამთილთან შეგიძლიათ თამამად იაროთ პირსინგით, ტატუირებით, შეიღებოთ ნები სხვადასხვა ფერად, ну, ყველანაირი ექსცენტრული ესე თქვა, იმიჯი შეგიძლიათ მოირგოთ და ხასიათში შეგიძლიათ გამოავლინოთ ყველანაირი ექსცენტრულობა, იმიტომ რომ ის ამას ყველაფერს ძალიან გაგებით შეხვდება და ბოლო ზოდიაქოს ნიშანი თევზები გახლავთ. მას კი ბევრ რამეზე შეუძლია თვალი დახუჭოს. ის ემოციური ადამიანია და მისი იმიჯის მიუხედავად შესაძლებელია უეცრად მრისხანებაც გამოავლინოს. და ბოლოს, თუ გსურთ თქვენ დედამთილთან კარგი ურთიერთობა გქონდეთ, როგორც ხედავთ, ამაში ასტროლოგია ერთ-ერთია, რაც დაგეხმარებათ.